მოგესალმებით, ეს BMG სამედის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 3 აპრილს სრულიად საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს უმეტეს რაიონში, ხანმოკლე წვიმას უნდა ველოდოთ. დასავლეთ საქართველოში +17, მთიან რაიონებში კი +15 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +18 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში კი +16. რუსთავში +22, მარნეულში +19, თელავში +18, სიღნაღში +23 გრადუსი, ომალოში +16, ლაგოდეხში +14, ცხინვალში +13, გორში +16 გრადუსი ფიქსირდება. სტეფანწმინდაში +7, ბაკურიანში +4, გუდაურში +2 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში +12, ახალციხეში +13 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში +16, ბათუმში +15, ფოთში +14, სოხუმში, ზუგდიდსა და ქობულეთში +15, ანაკლიაში +13, ოზურგეთში კი ასევე +15 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +20 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 3 აპრილისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.